ვინც არ მიცნობს, მე ვარ დავითი, ქართველმენი. დღეს ჩვენი სტუმარი არის პარალეგალი კანადაში მცხოვრები და მოღვაწე ბატონი გიორგი მარიამული. ბატონი გიორგი, როგორ ბრძანდებით, გამარჯობათ. გიორგი, ჩემი კარგად მადლობა. ხმა კარგად ისმის, ძალიან გადასახადია. ტექნიკური მხარეს მინდა დავიწყო. ჩვენი live stream-ი გაგრძელდება 1 საათს. თუ ბევრი შეკითხვა იქნება და დაუსრულებელი თემები იქნება, მე ბატონ გიორგის ვთხოვ, რომ ცოტა კიდე გაგვიგრძელოს ეთერი. ტექნიკური რაღაც ხარვეზის გამო არა, 1 საათის შემდგომ 50 წუთზე მომიწევს გათიშვა, რომ შემდგომ შეუძლია ეს ვიდეო ავტვირთო. დასვით შეკითხვები, ვეცდებით პირდაპირ ეთერში გაგცეთ პასუხები, სამწუხაროდ როდესაც ვიდეო აიტვირთება, შეკითხვები არ აიტვირთება ვიდეოსთან ერთად. შესაბამისად, მე ესეთი რაღაც მოვიფიქრე, კითხვარი მექნება ვიდეოს დაბლა და ვისაც რეალურად აღჭირდებათ უკვე იურიდიული კონსულტაცია ან საინფორმაციო კონსულტაცია ჩემთან ან ბატონ გიორგისთან, შეგიძლიათ შემდგომ ის კითხვარი შეავსო და მე და გიორგი ამ კითხვას გადავავლებთ თვალს და ვეცდებით ობიექტურად გიპასუხოთ. ბატონო გიორგი, მადლობა დროისთვის, მადლობა რომ გვითმობთ უკვე მეორეჯერ თქვენს დროს. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა პირველ ჩვენს live-ს და ესეც არის, result იმ პირველი live-ისა, ასე შემდეგ. თემა დღეს ძალიან საინტერესო არის, როგორ მოვიგოთ საიმიგრაციო სასამართლო. ბატონო გიორგი, გთხოვთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ რეაქციისთვის. მე დავითვალე მარტო Facebook-ზე გვიყურა 19,000 ადამიანი. და ის რომ 1 საათი გველოდებოდნენ მაშინ ტექნიკური მიზეზის გამო, ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია. მოგეხსენებათ, რომ ეს ფორმა ჩვენი გადაცემის ეს არის ორი მამაკაცის შორის ესეთი დიალოგი, რომ ინტერვიუ. აქ არ არის სექსი, აქ არ არის კარატე, არაფერი არა და ის რომ ახლა ესეთი დიდი არჩევანია და ხალხს შეუძლია სხვადასხვა პროგრამების ყურება და ჩვენ დაგვიცადეს თან prime time-ში შაბათს და გველოდებოდნენ 1 საათი, ეს არის მაჩვენებელი იმისი, რომ ძალიან დიდი ინტერესია ამ საკითხად. ესე იგი, რაც შეეხება ემიგრაციული სასამართლო, ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, იმიტომ რომ ეს არის ის, რითიც უნდა დააგვირგვინოს ადამიანმა, რომელიც ჩამოდის კანადაში და სხვა ქვეყანაში. რისთვისაც არის ჩადებული ამდენი ფული, ამდენი ნერვები, ამდენი კონსულტაციები, ამდენი რაღაცა, ეს არის ფინიში, რითიც უნდა დააგვირგვინოს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ თქვენ გქონდეთ კაფიო წარმოდგენა და ჩემი მიზანი უბრალოდ მოგცეთ თქვენ კაფიო სურათი, რა არის ემიგრაციული სასამართლო, რომ მზად იყოთ. არაჩვეულებრივი თემა ხას გაუსვაო, ჩემი მეგობრებიც პირადში მწერდნენ, რომ არ გამოგტოვო და შეგვიხმიანენ, აგერავათ, ვისაც გინდათ კი ბატონოთ. ამასთან რა მინდა მე ვთქვა, ესე იგი, სხვა პარალეგალებთან შედარებით, ესე იგი, მე კი არ მიყვებიან ამ თემაზე, ვიღაცა და სადღაც გავიგე. მე თვითონ მონაწილეობდი სასამართლოში როგორც თარჯიმანი, ძალიან ბევრი წლების განმავლობაში. მე ვარ აკრედიტებული საიმიგრაციო თარჯიმანი. მაგრამ რადგანაც ახლა მე ვუთარგმნი ისტორიებს ჩვენ ქართველ კლიენტებს და აქ არის კონფლიქტი ინტერესების, მე არ მაქვს უფლება დავესწრო ამ სასამართლოს, მაგრამ მე ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში ვესწრებოდი და მაქვს რეალური კაფიო წარმოდგენა, რა არის სასამართლო და რა არის მთავარი რომ ემიგრანტმა მოიგოს ეს სასამართლო. ამიტომ მოდით ესე გავაკეთოთ, ჩემში იქნება უფრო ესე იგი მოსახერხებელი და კომფორტული თუ თქვენ დამისვამ მკითხვებს და მე გიპასუხებ და ესეთ რეჟიმში იქნება. რა თქმა უნდა, კი. აი დავუშვათ მე ახლა პირადად წერს ბევრი ადამიანი, აი ამ ეთერების შემდეგ განსაკუთრებით
მე ვარ საქართველოში, მე ვარ მექსიკაში, მე ვარ ამერიკაში, როგორ ჩამოვიდე, რა გზები არის ჩამოსული, ბევრი კიდე მწერს, ვინმე გადამყვანს თუ არ იცნობთ, იქნება დამეხმაროთ, რაღაცა გამიკეთოთ. მე აქედანაც ვამბობ და ყველას ვწერ, რაცაც ქართველმენი აკეთებს, მით უმეტეს პარალეგალი გიორგი მარიამული, ჩვენ არალეგალურ სამსახურებს და არალეგალურ ასე თქვა ბიზნესებს რომც ვიცოდეთ ვერანაირ რეკომენდაციას ვერ გავუწევთ, იმიტომ რომ ავტომატურად თანამზრახველები ხდებით ამ არალეგალური საქმიანობის. აქ ჩვენთან მხოლოდ ყველაფერი ლეგალურ ამბებზეა. როგორ ჩამოვიდე კანადაში? კი ბატონო, დაიწყეთ იმით, რომ ელემენტარული აპლიკაციაში ავსეთ ვიზით. თუ არ გამოგივათ, მერე სტუდენტურისთად, თუ არ გამოგივა კიდე სხვები რურალ პროგრამები არის, მაგრამ არის ადამიანები, ვინც უკვე შემოსული არიან დაუშვათ აქ კანადაში, ტორონტო, მონრეალი, კალგარი არ აქვს მნიშვნელობა და მათ სჭირდებათ რაღაც უკვე პარალეგალის სერვისი, ასე ვთქვათ. აი, კონსულტაციი დაწყებული თლიანი ამ პროექტით, როდესაც ადამიანის кейს ხელს კიდევთ ასე შემდეგ. რა უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა პირველ რიგში, აი ესე აი მე ვარ თქვენი კლიენტი, მოდი ესეთი მაგალითი გავაკეთოთ. ჭირდება პარალეგალის დახმარება და შესაბამისად გამარჯვება მინდა სასამართლოში, რომ მინდა კანადაში ვიცხოვრო, ვიმუშაო, ჩემი ბიზნესი მქონდეს, ბავშვებს კაი განათლება მიცე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა უნდა გავითვალისწინო, რომ სასამართლო მესმის, რომ უნივერსალური შეკითხვა არის და кейსების მიხედვით არის. მე მოგცემთ უნივერსალურ პასუხს. კი ბატონო, საუკეთესო. მე უფრო მეცაც გეტყვით, მე გამოვიყვანე ჩემთვის ფორმულა მოგების სასამართლოზე. აი როგორც ფიზიკაში, ქიმიაში არსებობს ფორმულები, ესე იგი რა უნდა გაითვალისწინოთ? უნდა გაითვალისწინოთ ის უნდა გქონდეთ წარმოდგენა, ვინ არის მოსამართლე და რას ელოდებიან თქვენგან და რა არის საჭირო, რომ თქვენ გახდეთ მოგეცეთ სტატუსი ეგრეთ წოდებული კონვენციონალური სტოლბილის. ეს არის ესეთი 1967 წელს იყო ბოლო რედაქცია ამ დეფინიციის. ეს არის ესეთი ადამიანი, რომელსაც ჭირდება დახმარება, რომელიც ვერ პოულობს თავის ქვეყანაში თავშესაფარს და ამიტომ თავშესაფარს და დაცვას ითხოვს ძლიერ ქვეყნისაგან. იგი ვიტყვი იმას, რომ არის ბევრი გზები, რომ ადამიანი ჩამოვიდეს კანადაში და აქ დარჩეს. მე ჩამოვედი როგორც პროფესიონალური ემიგრანტი. რაც ნიშნავს პროფესიონალური ემიგრანტი? ეს არის ის ადამიანი, რომელიც აგროვებს საკმარის ფულებს, იმის საფუძველზე, რომ იცის კარგად ენა, ჩააბარა გამოცდები, ესე იგი ბრიტანეთის საბჭოში, იმის მიხედვით, რომ მას აქვს განათლება, რომელიც აქ საჭიროა და აქვს გამოცდილება. ექსპრეს ენტრიგებს საუბრობთ, ანუ დიახ, ხო. ესე იგი 22 წლის წინ, აი მე ჩამოვედი ესე, მაგრამ იმის შემდეგ შეიცვალა წესები. ყველაზე საშინელი ცენზია ეს არის ასაკის ცენზი, ყველა ვერ ახდება ამ ბარიერს. ამიტომ და ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი კონკურენტები ინდოეთიდან, ჩინეთიდან, რომლებსაც აქვთ, ესე იგი, ძალიან ძლიერი დიპლომები და თან ლოდინი არის ძალიან დიდი. ქართველები როგორც წესია, შემოდიან როგორც ტოლვილები, ბარდებიან როგორც ტოლვილები და ესე იგი, ხდებიან კანადელები როგორც ტოლვილები. და ამაზე ვილაპარაკებთ ჩვენ. კი ბატონო. ესე იგი, რა არის საჭირო სასამართლომდე, რომ თქვენი შანსები იყოს ძალიან ძლიერი მოგებისთვის. ესე იგი, პირველი აი ახლა ფორმულას ვიზახი, ხო? პირველი კომპონენტი, თქვენ უნდა იყოთ ისეთ ქვეყნიდან, სადაც არსებენ პატივს ადამიანის უფლებებს. სადაც შენ ვიღაცა გაწყინებს, შენ მიდიხარ პოლიციაში, პოლიცია არ იძიებს შენ საქმეს, არ გეხმარება, არც პროკურატურა, არავინ. სადაც კრიმინალი არის შერწყმული და თანამშრომლობს სახელმწიფოსთან. და არის ესეთი წრე, განუკითხაობა, ადამიანი ვერ პოულობს იქ თავის თავშესაფარს. თავის სიმართლეს, კი ბატონო. თავის სიმართლეს, ხო. ესე ვინ უნდა იყოს ამ ადამიანის მტერი, პოტენციალური მტერი, ვისაც უნდა გამოექცეს? სახელმწიფო, ან სახელმწიფოს წარმომადგენელი,
არავითარ შემთხვევაში აი ვიღაცა ცუდი ადამიანი, ვიღაცა გაბრაზებული კრიმინალი, ან ვიღაცა კანონიერი ქურდი. ამითი ლოგიკით ეს ამინდი არ ითვლება ძლიერ და სერიოზულ მტრად. სერიოზული მტერი არის სახელმწიფო, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს ყველა რესურსები, რომ დაჯაბნოს, დაამციროს ადამიანი. ხო, ამიტომ პირველი კომპონენტი ეს არის ქვეყანა. ესე იგი, თუ თქვენ ხართ ჩრდილოეთ კორეიდან, რუსეთიდან, ზოგიერთ ყოფილ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან, პრიბალტიკის გარდა, სამწუხარო, დიდი სამწუხაროდ ვიძახი, საქართველოს უახლოვდება ისეთ სტატუსს, იმიტომაც იგებენ ქართველები, რომ აქ იციან ძალიან კარგად, რომ საქართველოსია განუკითხაობა, როგორი განცხადებებიც არ გააკეთონ ახლა. ესე იგი, ეს ითვლება ქვეყანად, ესე იგი, კობახიძის ლოგიკით კი არა და პაპუაშვილის ლოგიკით კი არა. არსებობს ესეთი ორგანიზაცია, რომელსაც ქვია Human Rights Watch. კიდე არსებობს ესეთი ორგანიზაცია, რაზე Country Condition Documents, ხო? ესე იგი, ყველა ქვეყანაზე საქართველოს ჩათვლით, საფრანგეთზე, შვეიცარიაზე, სასომხეთზე, უზბეკისტანზე, გვინეაზე. ესე იგი, იურისტები, ჟურნალისტები, ანალიტიკოსები, პოლიტოლოგები აგროვებენ ინფორმაციას ყოველწელს, რა მოხდა ამ ქვეყანაში. რამდენი, ესე იგი, დისიდენტია, დაჭერილია პრეზიდენტი თუ არა. ჩვენ ჩემპიონები ვართ ამაში, იმიტომ ჩვენ გვაქვს დაჭერილი პრეზიდენტი, ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი, რომელმაც ააშენა ეს ქვეყანა და რომელსაც დაუკარგეს ეს სიკეთე. მაგრამ ეხლა მე ამაზე არ მინდა ვილაპარაკო. ჩვენთან არის ეს სისტემა, სადაც ადამიანი ვერ პოულობს სიმართლეს, სადაც პოლიცია, პროკურატურა, უშიშროება არიან სახელმწიფოს ქვეშ და ერთი ადამიანის კონკრეტულის ქვეშ და ისე იგი აქ არის კონფლიქტი. ნორმალურ ქვეყნებში ეს ორგანოები არიან დამოუკიდებლები. აი მაგალითად კანადაში ვერავით არის პრემიერ-მინისტრი ვერ უბრძანებს პროკურატურას ან პოლიციას დაიჭირა ეს ადამიანი, აი მაგალითად იმას აყავს შვილი და ვიღაცას არ მოსწონს იმისი შვილის კლიპები და ესე იგი აბა პრემიერ-მინისტრი ურეკავს ვიღაცა აბა ძველ ბიჭებს და მიდი დასაჯეთ, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცას იძახიან. ესეთი რაღაცა აქ არ ხდება. კანადა ისე ხო კანადა ისე არის მოწყობილი, თავშიც არ მოუვა პრემიერ-მინისტრს. კანადა ისე არის მოწყობილი, როგორც ყველა ნორმალური, ეს არ არის იდეალური ქვეყანა, სადაც ესე იგი ადამიანი უფრო მთავარია ვიდრე სახელმწიფო. ადამიანმა კი არ უნდა ემსახუროს სახელმწიფოს, სახელმწიფო უნდა ემსახუროს ადამიანს. აი ეს არის მთავარი. ამიტომ უბრუნდებით ჩვენ თემას. პირველია ის, რომელ სახელმწიფოდან ხარ. თუ თქვენ ხართ შვეიცარიიდან, საფრანგეთიდან, სხვა დასავლეთ ქვეყნიდან, სადაც ითვლება, რომ პოლიცია ეხმარება ადამიანს და ესე იგი აძლევს თავშესაფარს, თქვენი შანსები არის ძალიან ძალიან დაბალი. მიუხედავად ამისა, მე მყავდა ესპანეთის მოქალაქე საქართველოდან, ესე იგი, აი იმის გეში ჩვენ მომახერხეთ დაგვერწმუნებილა ესე იგი მოსამართლე, რომ ამ ადამიანს ამ ქალბატონს სჭირდება დაცვა. მე მქონია აი ამას თქონდა კლიენტი პაპიტო ქონდა პოლონური პერმანენტ რეზიდენტის სტატუსი, იმანაც მოიგო. ნუ ეს არ არის შავ-თეთრი ისტორია, მაგრამ ძირითადად თუ თქვენ ხართ გაქვთ სტატუსი მუდმივი რეზიდენტის, ესპანეთის, საფრანგეთის, სხვადასხვა დემოკრატიული ქვეყნების მოდით იტალიას ვახსენოთ. იტალია საბერძნეთიც და სადაც არიან ჩვენი ბევრი კონკრეტულად იტალია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფოლოვერი მეკითხება იტალიაში ვარ და ძალიან პატარა შანსი რომ მოიგოთ, იმიტომ რომ თქვენი მთავარი არგუმენტი კითხვა იქნება სასამართლოზე, მიმართეთ თუ არა პოლიციას. დაუშვათ ადამიანს მიმართეთ. ამისთვის ძალიან ძნელი აღიარონ, რომ იტალიის, პოლონეთის, ესპანეთის პოლიციამ ადამიანს არ დაეხმარა. მაგრამ თუ ქართველი ტოლვიძახს მე მივმართე საქართველოს პოლიციას და საქართველოს პოლიცია ესე იგი არ დამეხმარა, რატომღაც კითხვები არ უჩნდებათ ამ ხალხს. სამწუხაროდ და გასაგებია რატო არ უჩნდებათ. იმიტომ რომ თუ
ესე იგი პრეზიდენტის დაჭერა და რაღაც აბსურდული ესე იგი საფუძველის იმაზე შეიძლება დაჭერა და ესე იგი მიუსაჯო ბევრი წლები და ეს თამაშის წესება იცვლება, ხო? ამ შემთხვევაში ნებისმიერი ეგრეთ წოდებული პატარა ადამიანი დაუცველია. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ქართული ტოლოგიაზე ვლაპარაკობთ, ეს მუშაობს. და შემდეგ რა არის ისტორია? ან ესეთ ეგრეთ წოდებული basis of claim. Basis of claim ეს არის ისეთი ისტორია, რომელშიც ადამიანი უხსნის, რომ მე ვერ პოულობ ჩემ თავშესაფარს, იმიტომ რომ მომივიდა სახელმწიფოსთან კონფლიქტი. მაგალითად, აქ უკვე რამოდენიმე სიუჟეტია, ხო? აი, ვიყავი მიტინგზე, გამოვხატე ჩემი პოლიტიკური აზრი, დამიჭირეს. პროტესტი დამიჭირეს. ან მაგალითად, ესეთი მაგალითები ძალიან ბევრი. როგორც მე ვხედავ, ვერს პატა ბურჭულაძეცას ვერ იცავს მისი სტატუსი, ესე იგი, სოფლიო ბასის, რომლის კონცერტზე ჩამოვიდა თვითონ ალენ დელონი და რომელსაც მიყავდათ. მაპატით ამას ფეხებზე კიდიათ ყველაფერი, სტატუსი, პოპულარობა, ყველაფერი. პატარა, ამიტომ ესა დამაჯერებელი. კი ბატონო. შეიძლება იყოს ესეთი ისტორია, რომ ადამიანი ბიზნესმენი, აი მაგალითად არის მშენებელი, მაქვს კომპანია აქვს, ხო? და ეხმარებოდა ოპოზიციას. ნუ ერთიან ნაციონალურ ან რომელიმე ოპოზიციურ პარტიას, ან ვინმე ლიდერს ფულით, აი ან შეიძლება როგორც, ესე იგი უბეჭდავდა ბროშურებს. ნუ ხარშია ერთი სიტყვით ოპოზიცია, ხო, ან მაგალითად აი საკაშვილის ციხის წინ იდგნენ ეს ხალხი და ეს ბუტერბროდებს და ჩაი და ყავას ყიდულობდა პროტესტანტების. ეს უკვე დახმარებაა, ხო? ან მაგალითად სადღაც დუისში, ახმეტის რაიონში ის როცა ხდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ან სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი თავის პოტენციალურ ამომრჩეველს ის ქირაობდა დარბაზს. ეს არის ხო? თუ მაგალითად ამ ადამიანს იძახებს პროკურატურა ეუბნება, აი რომ შენ გაქვს თუდად საქმე, იმიტომ რომ შენ უჭერთ ხარს იმას და ეს პროკურატურას ეს არის კვაზი პოლიტიკური საქმე, როცა პროკურატურას ან სხვა ესე იგი ძალოვან სტრუქტურას, აი როგორც რუსეთში, ესე იგი ამას ქვია რეიდერობა ქვია, ხო? ავალებენ, რომ აი ესე იგი ან ვიღაცას მოეწონათ შენი ბინა. ან კიდე რაღაც. აი როგორც ეს იყო 27 წელს ვიღაცას მოეწონა შენი ბინა, შენი ცოლი, კიდე ვიღაც რაღაცა და ესე იგი და მოგაშორონ, ხო? ესე იგი კგბ-ში დრეკავს ჩეკაში, რომ აი ამან თქვა სტალინზე ესეთი რაღაცები. ან ამაზე თქვა იმაზე, იკერება საქმე და იწყება ბრძოლა. ფაქტიურად იგივეა, კი ბატონო. ფაქტიურად იგივეა, ოღონდ პერსონაჟები და დეკორაციები იცვლება, მაგრამ ადამიანის ბუნება რჩება იგივე აბსოლუტურად, ხო? ეხლა კიდე არსებობს ესეთი LGBT თემა, ხო? ქვეყანა სადაც იდევნებიან ესე იგი სექსუალური უმცირესობა წარმომადგენლები, ესე იგი საქართველოში თვლიან, რომ ესე იგი ცხვირი უნდა ჩაყონ ყველგან, აი ვისთან, აი ის თვლიან, რომ ადამიანის სხეული ის არა პატრონი, ის აპაზორებს საქართველოს ჩვენ ტრადიციებს ყველაფერს და დევნიან ამ ხალხს, ხო? აი ამათ აქვთ კიდე საშუალება და რატო ხდება? იმიტომ რომ პოლიცია ერთად არის ამ ხალხთან, ვინც დევნის ამ ხალხს და ესე იგი ეს ადამიანი ვერ პოულობს თავშესაფარს ქვეყანაში, იმიტომ რომ საქართველოში ითვლება, რომ თურმე ეს LGBT ესა გარყვნილობა, ესა ამორალური რაღაცა და ხალხს რო დაარწმუნონ, აი რუსეთში თქვენი ხმა არის ის კეთერი და არ გასაგებია რატო არის მის, იმიტომ რომ მირეკავენ და ირთება. ხო, ესე იგი შევწყვიტე, რასაც ვლაპარაკობდი. საქმე რაშია? როცა აი ესენი ამიდის ახლა ანტიდასავლური რეკლამა, პროპაგანდა. კი, ნამდვილად. ესე იგი ჩვენ არ გვინდა ევროპასთან იმიტომ რომ იქიდან მოდის გარყვნილობა. აი ეს ჰომოსექსუალიზმი, სპიდი, ეს გარყვნილობა, ეს ყველაფერი მოდის იქიდან. თურმე ევროპა ეს კი არა ბეთჰოვენი და ესე ბახი და ის კი არ არიან გესმის შექსპირი. თურმე ეს არის გარყვნილობა
და აი თუ თქვენ გინდათ რომ თქვენმა ბავშვებმა აიგეთ ქვეყანაში იყვნენ და აპარტიეთ გაპიდარასდნენ დაუჭირებ ხარი ესე იგი დასავლეთს და აი LGBT ეს არის იმიტომ კი არ მოხდა ესეთი ბუნება ადამიანის იმიტომ რომ თურმე აი ესეთი პროპაგანდა მოდის და ჩვენ რო არ ესე გარყვნილები არ იყვნენ ჩვენი ბავშვები ესე იგი ჩვენ უნდა დავიწყოთ ხო ჩვენ უნდა დავიცად ჩვენი ხო ჩვენ გვახვევს თურმე ამ თემას თურმე ესეთი რაღაცა საბჭოთა კავშირის დროს არ ყოფილა ამებმა მოიგონეს თურმე და საბჭოთა კავშირის დროს სექსიც არ იყო კაცი ხო ამბობ ხო სექსიც არ იყო ხო თუმცა მან სხვა ისტორია იყო სექსიც არ იყო ეს პოზნერის გადაცემიდან მიდის სადაც ერთმა ქალმა თქვა у нас в Советском Союзе секса нет ხალხმა დაიწყო ტაში და იმ და ვერ გაიგო ერთი სიტყვა на телевидении ეს მე პოზნერს შევხვდი და კონდა ინტერვიუ და на телевидении ეს на телевидении ვერ გაიგეს გესმით და ამიტომ დაიწყო ეს ის ამიტომ ქალმა ყველაფერი სწორად თქვა და ამემა დაიწყო ხუმრობა და შაყირი და ეგეთი რაღაც კიდე როგორ შეიძლება ისტორია იყოს ну მაი ესეთი რომეო და ჯულიეტას ისტორია ხო აი მაგალითად არის ბიჭი ღარიბი რომელიც არის შეყვარებული ლამაზ ქალზე და ისა მდიდარ ოჯახიდან და იმ მდიდარ ოჯახს არ უნდა რომ ესე იგი გაათხოვონ ეს ამ ღარიბ ღატაკ ბიჭზე და იქნება კონფრონტაცია იმისი მამა იძახის რომ ესე იგი გაეთრე აქედან და ანებით ჩემ ან მაგალითად თუ უკვე იმის ქალიშვილმა დაკარგა ის ქალიშვილობა და აი ესეთი რაღაცა კიდე არის რელიგიური თემა ეს როცა აი რაღაც ხალხი ესე იგი იზიარებს რელიგიას რომელიც არის ესე იგი რომელიც არ არის ტრადიციული ჩვენი რელიგია იგოველების სექტა ან ბაპტისტების სექტა ან კიდე რაღაცა და ამათ არაძლევენ საშუალებას რომ ესე იგი თავიანთი ისინი რა ქვია ლოცვები ქონდეთ და ესეთი რაღაცა არის საქართველოში კიდე მუსულმანური თემა რომელიც ეხება მუსულმანებს ძირითადად ჩვენ აჭარაში სადაც 50% ქართველები მუსულმანები არიან და აი ამ ნიადაგზე მოსდის ხო აი რატო აი კანადაში არიან მუსულმანებიც ჰომოსექსუალისტებიც სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები და მაგრამ აქ კონფლიქტი არ ხდება იმიტომ რომ აქ სახელმწიფო არის თავის ადგილას სახელმწიფო აქ თulis რომ იმან ცხვირი არ უნდა ჩაყოს ადამიანის პირად ცხოვრებაში მის რწმენაში და სახელმწიფოს ფუნქცია ისეთი რომ უნდა შეასრულოს ადამიანმა უბრალოდ წესები, კანონები და ესა და როგორც მე ვთქვი, ამ ქვეყანაში მთავარია რომ ადამიანია მთავარია. მეორედი არის უკვე სახელმწიფო. ნამდვილად ეგრეა. ბატონო გიორგი, უნდა შეგაწყვეტინოთ, ბოდიში უბრალოდ კითხვები მოდის ბევრი და აი თითო კითხვას დავსვავ ხოლმე, წავიკითხავ ხოლმე და მე არ მინდა რომ შევწყვიტო და იმიტომ რომ მეგნება მე აზრი მე ვლაპარაკობდი ფორმულაზე, ისა თქვენთვის როგორ მოვიგო. დაიცადონ კითხვებით და მოდი ჯერ ვიტყვი ბოლომდე და მე იქნება უკვე კითხვები, კარგი? ბრძანეთ. ხო, ესე იგი ჩვენ გავჩერდით იმაზე, რომ როგორი უნდა იყოს ისტორია ისეთი მე არ მინდა უბრალოდ გადაუხვიო თემებს. ისტორია. იმიტომ ესა თავარი თემა, ხო? ესე იგი, აქ ისტორია უნდა იყოს ისეთი, რომ ადამიანი არის მსხვერპლის სახელმწიფოსი. და ისხება, იმიტომ რომ მიტინგზე დამიჭირეს, იმიტომ რომ ჰომოსექსუალისტი ვარ, ან ლესბიანკა ვარ, იმიტომ რომ მე სხვა მორწმუნებას ვეკუთვნი. იმიტომ რომ შემიყვარდა ამ კაცის შვილი, ეს პოლკოვნიკია, არ ვიხამუშები, უცნობარ და უნდა რომ ჩაშალოს ჩვენი ისა და რადგანაც სახელმწიფო არ არის თავის ადგილას, ყველაფერი არის დაკავშირებული სახელმწიფო, რომელიც ვერ იცავს ამ ადამიანს. ეხლა რა შესაქმე? ეს ისტორია უნდა იყოს ძალიან ისეთი რეალისტური. იქ უნდა იყოს ფსიქოლოგიური სიმართლე, ხო? მე სხვადასხვა ისტორიები წამიკითხია და გადამითარგმნი, არის აბსურდული ისტორიები. აბსოლუტურად. და იქ უნდა იყოს, უნდა ემთხვეოდეს იმას, რაც ხდება საქართველოში. უნდა გესმოდეთ, ვინ არის მოსამართლე. მოსამართლე ეს არის, როგორც ყოველთვის, ყოფილი ადვოკატი. ესე იგი, შეიძლება მოსამართლე იყოს აგრესიული,
შეიძლება მოსამართლე იყოს უწიგნური, შეიძლება იყოს ძალიან კეთილი, ძალიან რომანტიკული, ძალიან სხვანაირი, მაგრამ თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ ეს დიალოგი მოსამართლის შორის და ლტოლვილის შორის ეს არა დიალოგი, არიფი უტვინო მოსამართლის შორის და ეშმაკი გაიძვერა და ყოჩაღი ქართველი ლტოლვილის შორის. იმიტომ რომ აქ რო გახდე მოსამართლე, უნდა ესე იგი მიიღო ძალიან პრესტიჟული ძვირიანი განათლება, რომელიც არის იურიდიული განათლება. ამასთან ერთად, რომ მე რო გადახდე ამ ადვოკატის სტატუსიდან, რო შეცვალო შენი სტატუსი და გახდე მე მოსამართლე, უნდა იყო ძალიან ჭკვიანი, ძალიან ნიჭიერი, ძალიან სადღაც აი კაი გაგებით გაიძვერა და ძალიან სკეპტიკური. მათ არ უყვართ, როცა ბევრს ლაპარაკობენ. მათ არ უყვართ, როცა აი სვამენ კითხვას ძაღლზე და გიპასუხებენ მგელზე. გისმენ კითხვას სპილოზე და გიპასუხებენ მამონზე. იმიტომ რომ ენა მათ ძალიან კარგად, ეგენი მანიპულატორები არიან თვითონ ძალიან ძლიერი და კიდე სხვა რო ესე იგი ადებილებს ამ ადამიანს, ეს ღიზიანდება ადამიანს. იმიტომ რომ მას სჭირდება, როცა ის სვავს კონკრეტულ კითხვას, კონკრეტული პასუხი გაიცოს, აი ზუსტად გაიტანოს გოლე, გესმით? კი. ესე იგი ისინი აფასებენ სიტყვების რაოდენობას კი არა, სიტყვების ხარისხს. ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ შენ ყველა ჩვენ ლაპარაკობთ, ყველა გვაქვს, აი როგორც ანაბეჭდები ჩვენ გვაქვს ინდივიდუალური, ისეთი აი ლაპარაკობთ ინდივიდუალურად. ეს არის ჩვენი სულის ანაბეჭდი, ხო? და აქ აი ყველა ტექსტს აქვს თავისებური კუნთი. აი ამას აქცევენ ყურადღებას პოლიტიკოსები. აი თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ სტალინი აი ლაპარაკობდეს ისე როგორც გორბაჩოვი, ხო? აი სულ ბევრს, ხო? ერთ რაღაცას ომდა 100 სიტყვას იძახის, ხო? ეს სტალინი აღარ იქნებოდა, ხო? სტალინს ჰქონდა რელიგიური ბექგრაუნდი, მას ძალიან კარგად ესმოდა რა არის, ესე იგი, როგორი ფასი აქვს სიტყვას. ხო, ამიტომ სასამართლოზე თქვენ უნდა იცოდეთ, რომ უნდა გესმოდეთ, აი ეს სისტემა როგორ მუშაობს, თქვენ უნდა გესმოდეთ რა მოტივებია მოსამართლის კითხვების უკან. ამ სისტემას მართავს ის კი, მორალი კი არ მართავს, მართავს მოტივები. მოტივები არის ძალიან კაფიო. მოსამართლეს აქვს 300-400, ის რაღაცას $500,000 წელიწადში. მას აძლევენ ამ ხელფას იმიტომ, რომ მან მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. მას არ აქვს არავითარი მიზეზები რაღაცები გიპოვოთ, რაღაცები აღმოგიჩინოთ და დაგამციროთ სასამართლოზე, იმიტომ რომ მას კონდეს საბაბი მე შთამი გამოგატყოთ. მას ისა დაინტერესებული იმაში, რომ მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. სამართლიანი გადაწყვეტილება რომ მიიღოს, მას სჭირდება შემდეგი. ის 10 დღით ადრე სწავლობს თქვენ ისტორიას და დოკუმენტებს, რომელსაც თქვენ ესე იგი მოამზადებთ და 10 დღით ადრე გადაუგზავნით და ამაზე მე ცალკე გავჩერდები. და ის როცა სვავს კითხვას, ეს უბრალოდ კითხვები არ არის. ეს არის კონკრეტული კითხვები, მას აინტერესებს თუ თქვენ დაბრუნდებით რა გელით. რამდენად თქვენ სერიოზული ესე იგი ზიანი მიიღეთ. რაში თუ თქვენ თავი მოგაქვთ როგორც პოლიტიკური მოღვაწე, უნდა იცოდეთ, როდისაა დაარსებული ერთიანაცული მოძრაობა, ვინ არის სააკაშვილი, რაზე ზის. მონაწილეობდით თუ არა ტორონტოში, სადაც ცხოვრობთ, ან კალგარიში, ან მონრეალში, იმებში, რა ქვია, მიტინგებში მაგალითად, ხო? თუ თქვენ აი რაღაცა შეგემთხვათ, შეიძლება თუ გეკითხებათ ვინ, უნდა თქვათ სახელი და წერტილი. თუ გეუბნებიან როდის, ესე იგი თვე, დღე და წელიწადი. თუ არ იცით, თქვი არ ვიცი. არ გირჩევთო მოიტყუოთ. თუ ზუსტად არ იცით, თქვით რამდენთაც მე მახსოვს. თუ არის ისეთი კითხვა, რომელიც მოითხოვს უფრო მეტ სიტყვებს, ვიდრე კითხვა, ესე იგი უნდა თქვათ ესეთი რაღაც. ბატონო, ქარბატონო მოსამართლე, ნება მიბოძეთ ამ კითხვაზე უფრო დეტალურად გაგცეთ პასუხი. იმიტომ რომ ეს არ არის შავ-თეთრი, ესე იგი პასუხი, ან ესე. შემდეგ, უნდა იცოდეს ადამიანმა ძალიან კარგად თავისი ისტორია, ის ხო მას გადახდა, ხო?
ძალიან გრძელი წინადადებით არ უნდა ილაპარაკოს, იმიტომ რომ იქ არის თარჯიმანი და ბევრ თარგმნებს არ შეუძლია დაიმახსოვრონ ძალიან ბევრი ინფორმაცია. მე ვიმახსოვრებ საკმაოდ ბევრს, იმიტომ რომ ჩემს უკან დგას ძალიან დიდი პრაქტიკა სასამართლოებში, სადაც შენ თარგმნი პროკურორს, ადვოკატს, მოსამართლეს, ისინი წინასწარ არ გეუბნებიან, რაზე ილაპარაკებენ, როგორ, აი როგორ შტეფსელში გაერთებენ და ილაპარაკე და გადათარგმნე და გააგებინე ჩვენ კრიმინალს, რომელსაც არ აქვს იურიდიული განათლება, შენი სიტყვებით რა უნდა შენგან და რა ბრალდეთ და რა არის reverse onus და რა არის პრეზუმპცია, ესე იგი უდანაშაულობის და რაღაც, ხო? მე მიჩვეული ვარ, ჩემთვის ეს არ აძნელი, მაგრამ გესმოთ ესეთი რაღაცა, რომ იმ თარჯიმანმა არც ის თქვენი ისტორია. ამიტომ თქვენ ხარ დაინტერესებული იმაში, რომ იმან ხარისხიანად გადათარგმნოს და ხარისხიანად რომ გადათარგმნოს, თქვენ უბრალო წინადადებებით უნდა ილაპარაკოთ. აი ამას აქვს მნიშვნელობა. და კიდე რა, ორი რაღაცა, დოკუმენტები. დოკუმენტებს, აი, როგორც იძახის ჩემი პარტნიორი და ადვოკატისთანაც მე მუშაობ, ჯეიმს ლოუსონი, არ არსებობს ესეთი რაღაცა, როგორც ცოტა დოკუმენტები. დოკუმენტები არის როგორც ფული, ან არის ცოტა, ან ძალიან ცოტა. ესე იგი, რაც უფრო ბევრი დოკუმენტები გექნებათ, მით უფრო ბევრ დოკუმენტებს აიფარავს მხრებზე ეს მოსამართლე და მას ექნება უფრო მეტი საბაბი, რომ თქვენ მოგანიჭოთ გამარჯვება. რაც უფრო ცოტა იქნება, უფრო ცოტა. შემდეგ არის ესეთი ფაქტორი, ყველაფერს წყვეტს მოსამართლე. ეს უნდა გესმოდეთ. ეს არის სახელმწიფო ჩინოვნიკი. თქვენ უნდა გამოხატოთ პატივისცემა, იმიტომ რომ ამ ადამიანის ხელშია თქვენი ბედი, თქვენი ბავშვების ბედი, იმითი ბავშვების ბედი, თქვენი ცოლის, საყვარლის, ბებიის, კიდევ ვიღაცების. ამიტომ თქვენ უნდა გამოხატოთ აუცილებლად პატივისცემა, რაც შეიძლება ბევრი მადლობა უნდა უთხრათ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ეპათხალიმო ამ მოსამართლეს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა გამოხატო აი მთავარი სიტყვა, როგორ და მოიცის ადამიანი, ეს არის ალბათ ღირსება, ხო? ძალიან ღირსეულად. გასაგებია, რომ მოსამართლეს ესმის, რომ ისაგან არის დამოკიდებული ბევრი რაღაცა და ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ადამიანს უნდა ესმოდეს, რომ უნდა აჩვენოს თავმოყარეობა, ღირსება, არ უნდა დაიმციროს თავი არავითარ შემთხვევაში და ყველაფერს წყვეტს ძალიან სამი რაღაცა. პირველი, როგორ იქნება თქვენი მოსამართლე, როგორ გექნებათ დოკუმენტები მომზადებული, რამდენად პროფესიონალურად იქნება მომზადებული, ესა წერილები მოწმეების. თუ თქვენ მაგალითად მიმართეთ პოლიციას და პოლიციამ დახურა საქმე, ეს უნდა იყოს პოლიციის ცნობა, რომ საქმე იყო აღძრული და მერე დახურული. შემდეგ უნდა იყოს აუცილებლად სამედიცინო ცნობა, რომ თქვენ მიიღეთ ესა და ეს ტრავმები, ტვინის შერყევა, სისხლის შაქცევები, მარჯვენა ნეკნის ბზარი ან მარცხენა ნეკნის ბზარი ან კიდე რაღაცა. ეს უნდა იყოს დოკუმენტალურად, ეს საბუთები უნდა მიაწოდოთ წინასწარ და მოწმეების წერილები. მოწმეების წერილები არიან ის ხალხი, თქვენი ნათესავები, სადაც თქვენი მკვლელები აკითხავენ ამ ადამიანებს და უგნევიან აი სად არის მაგალითად ნოდარი ან რეზო. რომ ამ წერილებით თქვენ მესიჯს აძლევთ მოსამართლეს, რომ აი მე მიუხედავად იმისა, რომ 2 წლის წინ წამოვიდი იქიდან, მე არ დავავიწყდი ჩემ და იმიტომ რომ ისინი რატომ? იმიტომ რომ ჩემ წინააღმდეგობას არ აპატიებენ. იმიტომ რომ მე მაგითი ეგო კითხვის ქვეშ ჩავაყენე. იმიტომ რომ გამოსხდი ხელიდან და ჩამოვედი ამ ქვეყანაში და აქ უფრო დაცული ვარ და ვერ მაჩმორებს მაპატიეთ ამ სლენგზე ის ადამიანი საქართველოში. ნუ აქ არ არის უნივერსალური, აქ არის ინდივიდუალური ისა. ამიტომ ყველა კლიენტებს ამზადებენ ინდივიდუალურად, ყველას აქვს ინდივიდუალური ისტორია, მაგრამ უნივერსალური პასუხი არის ესეთი. ესე იგი, სამი რაღაცა. ვინ არის თქვენი მოსამართლე, როგორია თქვენი ისტორია, რამდენად კარგად იცით ისტორია, როგორ პასუხობთ და რამდენად ძლიერია თქვენი საბუთები, რომელიც ამაგრებს თქვენ კეისს. აი ამისაგანაა ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, მოიგებთ თუ წააგებთ.
ეხლა შეგიძლიათ კი ბატონო კითხვა ეხლა მე თვითონაც ისე გისმენით, იმდენი რაღაც გავიგე ეხლა მე თვითონ და მოკლედ თქვენ ეს სტრუქტურა შიგნიდან იცი და როგორც მოსამართლის თვალებიდან ეგრეთ შეგიძლიათ პრინციპში შეხედოთ და იცით მაგიტომაც არის ეხლა თქვენზე რო წერენ და რასაც ლაპარაკობენ რომ 10-დან 10 გოლს იტანთ დაახლოებით ძალიან მაღალი არა სამწუხაროდ ვერა სამწუხაროდ ეგრე არ არის პროცენტი არის ძალიან დიდი ალბათ 90-95, მაგრამ არის ესეთი შემთხვევები, როცა მაგალითად ჩემ კლიენტს სხვა პარალეგალმა დაუწერა ისტორია, ეს ისტორიკო გაგზავნილია, მე რო დამეწერა, მე სხვანაირად დავწერო, იმიტომ რომ მე წინასწარ ვხედავ, როგორი კითხვები იქნება. როგორი უნდა იყოს პასუხები. მე ვხედავ შეცდომებს, ვინ არის პარალეგალი, ეს უბრალო ენაზე რო ვთქვა, ეს არის ლოცმანი, რომელიც ხედავს იმას, რასაც ვერ ხედავს ტოლვილი და ეს გასაგებია რატო ვერ ხედავს. მე ვხედავ ქვებს, ღრმა წყალს იქ, სადაც ის ადამიანი ვერ ხედავს. მე მიყვანს იმიტომ რომ მე გავაფრთხილო, აი აქ არის საშიშროება, აქ წადი, აქ გაჩერდი, აქ ფრთხილად იყავი, აქ მოუხვია, აქ შეუხვია, გადაუხვია და აი მე მომყვება ამ ვიწრო ბილეგზე და მე მიმყავს აი ამიტომ. აი ამაშია ჩემი ფუნქცია დი. მესმის, ნახეთ, ერთ-ერთი შეკითხვა არის, აი ხა მივყვები ნელა, მაქსიმალური რა დრო არის სასამართლოს ჩანიშვნისთვის. ნუ აი მაგალითად რო განვიხილოთ, ჩამოფრინდა ტორონტოში, ანეგრევე ეს არის პოპულარული კითხვა. ანეგრევე ჩაბარდა, ან სხვაგან წავიდა, მერე ჩაბარდა, ანუ სასამართლო რა პროცეს უпростоრად აი კითხვა მდგომარეობაში, იმაში მაქსიმალური რა დრო არის სასამართლოს ჩანიშვნის. პასუხი ეს არის დამოკიდებული, აი მოკლე პასუხი და მე იქნება ვრცელი პასუხი. ეს არის დამოკიდებული იმაზე, რომელ თარულზე აღმოჩნდება თქვენი საქმე. აი ამაზეა დამოკიდებული. ეს შეიძლება იყოს 9 წელიც, წელიწადით, 2 წელიწადით. ეს რო დაჩქარდეს, მე გირჩევთ სულ ყველას და ამაზე ვლაპარაკობდით, რომ ჩაბარდეთ პირდაპირ აეროპორტში. აი ჩამოდიხართ მნიშვნელობა აქვს როგორ ჩამოდიხართ მექსიკიდან, შვეიცარიიდან, თქვენი პასპორტით, ყალბი პასპორტით, კუვაით პასპორტით ან როგორ. თქვენი ზახით რომ მე ჩამოვიდი ამ პასპორტით, ეს არის ყალბი პასპორტი, მაგრამ მე სხვა საშუალება არ გქონდა ჩამოსვლისთვის და ამ პასპორტს და ჩამოგაქვთ ქართული პასპორტი. არავითარ შემთხვევაში არ დახიოთ ეს პასპორტი, იმიტომ რომ დაგეწყება ძალიან ბევრი თავის ტკივილები. ქართულ პასპორტს რო აბარებთ, თქვენ გაძლევენ ამის მაგივრად, ესე იგი, სერტიფიცირებულ კოპიოს, რის საშუალებითაც თქვენ, ესე იგი, შეგიძლიათ ბანკის ანგარიშიც გახსნათ, ესე იგი, რომ მიიღოთ სოციალური დახმარება და ესე იგი CBSA, ეს არის სასაზღვრო პოლიცია, ნაკლებ დროს დახარჯავს, რომ გამოიძოს ვინ ახარ თქვენ, ტერორისტი ხართ, ინტერპოლში ხართ, როცა პასპორტი აქვს, იმისთვის ადვილია გესმით, გამოიძიონ თქვენი ადამიანი ხართ თუ ეს არ აი მე მყავს ძალიან ბევრი პოლიციის თანამშრომლები, ხო? აი მათ აქვს ძალიან ბევრი დაკითხვებზე დადიან, იმიტომ რომ ეს ხალხი არიან წარმომადგენლები ძალოვან სტრუქტურების და ეს ნორმალურია რუსავენ კითხვებს, იხმარეთი არაღი, არ იხმარეთი არაღი, სად მსახურობდით, როგორ ნაწილებში. იმიტომ რომ თუ კაც მოუკლია მეორე კაცი, ამის შანსები არის ძალიან პატარა რომ აქ მოიგოს, ხო? ხო, ამიტომ, ესე იგი, კიდე ეს დამოკიდებული როგორ პარალეგალი იქნება თქვენი, როგორი ადვოკატი იქნება. არიან ფეხებზე მკიდე ადვოკატები, გესმით? ისინი იღებენ legal aids და აი როდის იმათ არ იჩქარებთ, თქვენ გეჩქარებათ, იმათ არ იჩქარებათ, გესმით? ხო, არიან უფრო პასუხისგებლები, მაგრამ ნუ ეს არის დამოკიდებული იმაზე, ვის ჩააბარებთ თქვენ ემიგრაციულ ბედს. აი თქვენ უნდა იფიქროთ, გაიკითხოთ, გააკეთოთ სამუშო, ეს ტენდერი ჩაატაროთ, გაყვიდეთ ბირჟაზე, იქაც შეეკითხოთ, იმიტომ რომ იქ რასაც იძახიან პარალეგალებზე, ისინი არ იტყუებენ, აი რასაც ფიქრობენ სავარაუდოდ კიდევ რაღაცამ დაგირეკათ. ხო, მირეკავენ, მე შაბათსაც გვაკვიროს და ძალიან გთხოვთ, ნუ მირეკავთ და ნუ მატყუპიტინებთ ახლა ეთერს. რა მინდა ვთქვა, ესე იგი, უნდა მოაგროვოთ ძალიან ბევრი ინფორმაცია. ერთი წყაროდან კი არა, ბევრ წყაროებიდან. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე
ძლიერი მაჩვენებელი, ძლიერი ის ადვოკატი, ძლიერი პარალეგალი, რამდენი გატანილი გოლი აქვს, მოგებები აქვს, წაგებები აქვს. ძალიან შავ-თეთრი ისტორიებია, გესმით? ნუ გამთავარი ხა მაგით ფასდება ადამიანი. ეგ არის რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს ადამიანმა, ყველა საინტერესებს რეზულტატი. ესე იგი, შენ თუ ბევრი მოგებები გაქვს, დიდი ალბათობით ჩემთან იგება მოგებები. შენზე თუ ლაპარაკობენ რომ აფერისტი ხარ, არაპროფესიონალი ხარ და ამას აპარატო 15 ადამიანი და არის ადამიანი რომელიც იძახის რომ აი მე ესე გადამაგდო, ისე გადამაგდო, მომატყუა და რაღაცა, ну, თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნები, მაგრამ ესა თქვენი გადასაწყვეტი. რა თქმა არიან სხვადასხვა პარალეგალები, ძალიან მე არა ვარ ექსკლუზიური, ესა თქვენი მე არავის არ ვახვევ ჩემ თავს და ჩემ პარტნიორს თავზე არ ვახევებ. მე არ მაქვს პრობლემა კლიენტებთან აბსოლუტურად. და უბრალოდ ჩვენ გადმოგცემთ ამ ცოდნას, რაც გაგვაჩნია, მე ჩემ ცოდნას ინფორმაციულს ბატონი გიორგი თავის იურიდიულ ცოდნას, ჩვენ არავის თავზე არ ვახვევთ. არა. აგერ ბიჭი არის ერთი, ეს ბიჭი რამოდენიმე კვირის წინათ შემეხმიანა არაერთხელ იტალიაში ცხოვრობს თუ არ ვცდები, ესეთი შეკითხვა აქვს, არ ვიცი ხა რამდენად ჩვენ ეთერს ეხება, როდესაც მოიგებს სასამართლოს. ანუ ადამიანმა მოიგოს სასამართლო, შემდეგ რა შეგიძლია მიიღო მთავრობისგან. ანუ შეგვიძლია ამ კითხვაზე პასუხი გავცეთ, რამე ეგ უკვე ცდება ჩვენს კომპეტენციას თუ შეგვიძლია მივცეთ პასუხი. მთავრობისაგან ადამიანი ღებულობს უკვე მაშინ, როცა არის პოლვილი, როცა ეს refugee claims documents აქვს და აი რომელსაც ღებულობს აეროპორტში, ხო, და მე არავის არ ურჩევ, ესე იგი დახიოს ქართული პასპორტი. და ჩაბარდეს თავისი ნაციონალური დოკუმენტით, იმიტომ რომ ეს ნაციონალური დოკუმენტი არ არის პასპორტი და შეიძლება ესეთ შემთხვევაში თქვენ გაგაქანონ თუ ეჭვები გაუჩნდათ აი ზუსტად ემიგრაციულ ციხეში, რომელიც არის Rochdale-ს. სანამ გამოარკვევენ ვინ ახართ თქვენ. ხო, ამიტომ ისე ვიმეორებ, აი ძალიან მკაფიოდ. მე გირთ თქვენ გააკეთეთ ის, რაც თქვენ გინდათ, მიდით ვისთანაც თქვენ გინდათ. მაგრამ თუ თქვენ მე მეკითხებით და მისმენთ მე, ის იგი მომისმინეთ. არ დახიოთ ქართული პასპორტი. გაბარდით ქართული პასპორტი და მოგცემენ კოპიოს. ეს იგი თუ მე აი ხარჯებ დროს და იმან მithქო, მაშინ კი მიდი იმასთან და ის იყოს პარალეგალი და всё, აი ეს იმასთან მიდი. მე რატო უნდა დავხარჯო ჩემი დრო იმაზე, ვინ რა თქვა კიდე, ხო? ჩემს უკან დგას განათლება, გამოცდილება, მოგებები, სახელი, რეპუტაცია, მე ამაზე ვიღებ ფილმებს, მე ამაზე ვაღებ ჩემი ესე იგი აზრი აინტერესებს ძალიან ბევრ. თუ ვიღაცა აი გამოხდა ვიღაცა კაკო, ხო? იქიდან რა ქვია, ყაჩაღი და ის კი არა ესე. ეხლა მე რატო უნდა დავხარჯო დრო? რო ესე იგი ჩემი პოზიცია მე არ მაქვს ამის დრო, გესმით? მიდეთ მაშინ იმ ადამიანთან და გააკეთეთ თქვენი საქმეები, თუ ესე ფიქრობთ, მაგრამ მე თქვენ მოიმკით იმ რეზულტატებს, რომელიც გექნებათ. კიდე არის ესეთი შეკითხვა პრინციპში ბატონმა გიორგიმ ამაზე უკვე გასცა პასუხი, ამით დაიწყო ეთერი. ბატონო გიორგი, თუ არის რაიმე კლასტერი ისეთი кейსებისა, რომლებსაც უფრო მეტი შანსი აქვს მოგების ქართველი მოქალაქეებისთვის. ამაზე უკვე ვისაუბრეთ. არის და გავიმეორებ. სამწუხაროდ ეს არის პოლიტიკური кейსები. რატომ? იმიტომ რომ აი განსაკუთრებით 2024 წელში და 2025 წელს ეს გრძელდება ეს ტენდენცია. ესე იგი სახელმწიფომ გააძლიერა აგრესია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. მე რამდენადაც ვიღაცა ქალი, რომელიც ტოლვილია სოხუმიდან რაღაცა სიტყოვდა და ისიც დაიჭირეს. აი ეს საქართველო მიდის რუსეთის ნაბიჯებით. ამიტომ სამწუხაროდ. ამიტომ ესე იგი ჩვენ ამ სასამართლოს უფრო მეტი საბაბი აქვს, რომ მისცეს გამარჯვება, იმიტომ რომ როცა ხედავ პატაბურჭულაძე დააკავეს, ის დააკავეს, კიდე ამდენი კაცი დაიჭირა, ანუ ჯავახიშვილი ძახის მე სოლიდარობას გამოთხოვ ამ ხალხზე. ესენი არიან რეჟისორები, ესენი არიან მსახიობები, ძალიან ცნობილი ხალხი. მიუხედავად იმისა, რომ ხალხს აქვს თავისებური ლოკალური ბრენდი, ესე იგი არ აკავებს ამ პოლიციას, რომ ეს ხალხი დაიჭირო. ამიტომ ვიზა მუშაობს ამითი მოქცევა, ხო? პირველ რიგში ამისაგან იგებენ ტოლვილები, რომლებიც აქ ჩამოდიან და აქ არის. იმიტომ რომ მათ უჩნდებათ უფრო ძლიერი არგუმენტები, უთხრა რომ აი ნახეთ, ის დაიჭირეს და
ესე იგი მეც დამიჭერენ, თუ არ გჯერათ, აი ნახეთ რა ხდება საქართველოში. ხო, ამიტომ პოლიტიკურ იმას რა ქვია, პოლიტიკურად ჩემ სტატისტიკიდან აქვს უფრო მეტი შანსები. აი ვინმე შოთა იწერება, მეც და ჩემ მეუღლესაც გვაქვს კანადის ვიზა. საინტერესო შეკითხვა ჩანს. მე კანადაში 2019-ში ვარ ნამყოფი, ეს ბიჭი იწერება. კონკრეტულად რა დოკუმენტაცია გვჭირდება იმისთვის, რომ სასამართლოში დავადასტუროთ ხელისუფლების მხრიდან დევნა. აი ხო, ძალიან ეს არის ესე იგი ეხლა უკვე ქართულად subject უნდა მეთქვა. ეს არის ინდივიდუალური კონსულტაციის საგანი. კეთილი ну, აი გასაგებია. ლოგიკურად არის ის, რაზეც არის აგებული თქვენი ისტორია. თუ თქვენ ხართ მაგალითად ბიზნესმენი და თქვენ ესე იგი გიყურავენ ბიზნესს ან ქრთამს ძალადობა მოდის ქრთამის, ხო? თქვენ უნდა დაადასტუროთ თქვენ ბიზნესი გაქვთ, რომ დარეგისტრირებულია თქვენი ბიზნესი. რომ აი თქვენ გქონდათ ეს ბიზნესი, ინვოისები უნდა აჩვენოთ, კიდე რაღაცეები, ლოგოტიპი, მისამართი სად იყოს, საიტი თუ გაქვთ, ხო? თუ თქვენ CMS მაგალითად უნდა გქონდეთ ესე იგი კლინიკიდან ან სავანტყოფოდან უნდა გქონდეთ საბუთი, რომელიც ადასტურებს, რომ თქვენ მიიღეთ ტრავმები. თუ თქვენ მიმართეთ პოლიციას ან პროკურატურას, დამიცავი და იმან ესე იგი დახურა ეს საქმე, თქვენ უნდა გქონდეთ წერილი, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენ დავხურთ ეს საქმე, იმიტომ რომ ვერ ვიპოვეთ ვერს მოწმეები, ვერს ფაქტები, ვერაფერი და აი ამ სტატიის მიხედვით ეს საქმე დაიხურა. ესა ლოგიკა, ხო? როგორც gesagt, ეინშტეინი ლოგიკაო ატომურ ბომბაზე ძლიერია. ეს სჭირდება მოსამართლეს, რომ მოგცენს თქვენ ის გადაწყვეტილება, რომელიც თქვენ გინდათ, რომ ეს ისტორია არ არის მთავარი, გესმის? მას უნდა გქონდეს დოკუმენტები, რასაც დაეყრდნობა, რომ თქვენ მიგანიჭოთ ის სტატუსი, რომელიც თქვენ გინდათ. და კიდე ბევრი დოკუმენტებია, ეს სხვადასხვა რაღაცებია. თუ მაგალითად LGBT-ს წარმომადგენელი ადამიანი უნდა იყოს აღნიშნული საიტებზე. უნდა გქონდეს ესე იგი სურათები, სადაც ასახულია, რომ სადაც ეს მეგობრული სურათები არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს სურათი, სადაც ჩანს, რომ სურათებიდან რომ ეს არ ნიშნავს, რომ უნდა იყოს პორნოგრაფია, ხო? რომ ეს ადამიანი ეკუთვნის ამ კატეგორიას მაგალითად. ეს აი ესეთი საბუთებია. ესეთი საბუთები ვიმეორებ, უნდა მიაწოდოთ სასამართლოს, როცა 10 დღე დარჩება სასამართლომდე. მე ვატყობინებ ჩემ კლიენტებს 6 თვით ადრე, ეკნება მათ აქვთ აბსოლუტურად ყველას აქვს დრო, რომ ესე იგი შეაგროვოს დოკუმენტები. და თუ საჭიროა ამ არა, დაასრულეთ, კი, მოგხობ ხო, აი ზოგი, ყველა ადვოკატი ვისთანაც მემუშავე ხა ლეგალიც არ ღებულობს. იმ კლიენტმა იცის, რომ აი სასამართლომდე უნდა გადაუხადოს ამ ადვოკატს ის ნაწილი. მე იღვიძებენ ესენი და იძახიან, ფული არ მაქვს, მე ვეუბნები, შენ მეთქი რა გუშინ შეგატყობინეს ეს. გუშინ გაიგეთ, ის აკეთებს სამუშაოს. თქვენგან არის დაპირება, ამისაგანაა გაკეთებული სამუშაო. ამიხსენით მეტი მიზეზები, რატო არ უნდა შეწყვიტოს თქვენთან ურთიერთობა. მეც ეგრე ვარ აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ ეს არის შრომა, ისევე როგორც აი ყველას შრომა, ხო? დალაგების შრომა, ჩენებლობის შრომა. ადამიანი აკეთებს, თქვენ მერე იქნება და ეს არის ძალიან დიდი უპატივცემლობა. ამას მე არ მივიღებ არასოდეს. მე მაქვს დიდი ფუფუნება, შევტყვიტო, იმიტომ ეს ფულზე არ არის, ხო? იმიტომ რომ ამაზე ხშირად ეს არის უპატივცემლობაზე. მე თუ ვხედავ, რომ ჩემი კლიენტი მე არ მცემს პატივს, მე არავითარი მიზეზები არ მაქვს, გავაგზავნო ამ ადამიანთან ურთიერთობა და დაიტოვოს ფული. იმიტომ რომ ადრე იცოდა, ეს არის თავარი, რისთვისაც ჩამოვიდა და თუ ჩვენ ვერ გაითვალა ეს და ეს არის არ არის ორგანიზებული, ეს უკვე მე არ დავიწყებ ლოლიალს და დევნას და მე მყავს ძალიან ბევრი კლიენტები და მე არ დავიმცირებ კიდე თავს იმისთვის, რომ შევახსენო ვიღაცას, რომ მე გავაკეთე სამუშაო და ამ სამუშაოსთვის ადამიანი უნდა გადამიხადოს. ნახეთ, მე ვფიქრობ, რომ აი ბატონმა, აი შოთამ ვინც ეს შეკითხვა დასვა, საკმაოდ საინტერესო შეკითხვაა და ვფიქრობ, რომ
აი ხა შოთა თუ გვისმენს, კითხვარი შეავსე და უფრო დეტალურად აღწერე კი, ჩვენი და შეავსეთ კითხვარი, იმიტომ რომ მე რასაც ვიძახი, ეს აი წინა ეთერმა გვიჩვენა რომ 19,000 მე დავითვალე უფრო მეტი ალბათ, ხო? ჩვენ ვერ გავცემთ ინდივიდუალურ პასუხებს, ინდივიდუალურ ხალხს, იმიტომ ეს არის უნივერსალური. რატკი მე და დავითი ვხარჯავთ ჩვენ დროს შაბათს, რომ გაძლევთ უნივერსალურ პასუხებს და რაც შეეხება აი კონკრეტიკას, ამას ჭირდება კონკრეტული კონსულტაცია და კონკრეტული დახარჯვა დროის და ეს რა თქმა უნდა, გაითვალისწინეთ. თუ გაინტერესებთ, მოგმართეთ კონკრეტულად, აი ის questionnaire შეავსეთ, მე მომართეთ, მე გეტყვით, თუ ეს არის უბრალო რაღაცა, მე გიპასუხებთ უბრალოდ და უფასოდ. თუ ამას დაჭირდება ჩემი დრო, რომელსაც მე ძალიან პატივს ვცემ, ისე როგორც ყველას დროს, იმიტომ რომ ესაა ჩემი შრომა, ესე იგი თქვენ ამ კონსულტაციაში გადაიხდით, ჯერ გადაიხდით ფულს, მე მივიღებ ესე იგი კონფორმაციას რომ გადახდილია და ამის შემდეგ თქვენ გექნებათ კონსულტაცია. ნახეთ, დრო ცოტა დაგვრჩა, მაგრამ მოდით ახლა ამ კითხვას დავსვავ და რას ფიქრობთ ბატონო გიორგი, გაქვთ დრო კიდე რო 1-20 წუთი კიდე გავაგზავნოთ ახალი ლაივი? კი, მაქვს. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით ერთ შეკითხვას დავსვავ ახლა ეს იწერება. ბატონო გიორგი, მოსამართლე აქცევს თუ არა ყურადღებას იმ პერიოდს, რაც ადამიანმა კანადაში ჩამოსვლიდან სასამართლოს დანიშვნამდე იცხოვრა. როგორ იშრომა, რა არგო ქვეყანა, ან რა დააშავა. საკმაოდ საინტერესო შეკითხვაა. ძალიან მომეწონა. კი, მოკლე პასუხი არის კი აქცევს. მაგრამ თქვენ უნდა გესმოდეთ ესეთი რაღაცა, რომ აი არის კიდე მეორე ასპექტი, რაზეც მე ვმუშაობ, ესა ველფერი, სოციალური დახმარება. მნიშვნელობა არ აქვს, ადამიანი იყო სოციალურ დახმარებაზე თუ არა, მუშაობდა თუ არ მუშაობდა. ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა. რასაკურველია, თუ ადამიანი აქვს კრიმინალური დანაშაულებები, ეს ინფორმაცია მიდის ემიგრაციულ ადვოკატთან და მისი საქმე ჩერდება, სანამ არ ხდება რეაბილიტაცია ამ ადამიანის. აი ესე შლაგბაუმი ესე იგი ვარდება, ამ შლაგბაუმს ესე იგი სნიან იმის შემდეგ, როცა სასამართლო იძახის, რომ ჩვენ დავამთავრეთ გამოძიება, გამოუშვით ეს ადამიანი და ესე იგი არავითარი პრეტენზიები არ აქვს და შეგიძლიათ ესე იგი განაგრძოთ ესე იგი განხილვა მისი ემიგრაციული საქმის. თიშავ 1 წუთით უბრალოდ ეს ვიდეო რო ავტვირთეთ, და ველოდები ესე იგი მოწვევას. ეს ინფორმაცია არ მინდა დავკარგო, უბრალოდ ყველას ვახსენებ, სანამ ამ ვიდეოს გავთიშავ, ეს ვიდეო ამ ვიდეოს შეკითხვები არ გამოყვება რა, ეს უბრალოდ ვიდეო იქნება ატვირთული. ჩვენ ვიმუშავებთ Facebook-ზე იქნება, Instagram-ზეც იქნება, უბრალოდ დავთავთ კითხვას, ვისაც უკვე კონკრეტულად გაინტერესებთ რაღაცეები, აი კონკრეტულად кейსი და პატარა ისტორია შეგიძლიათ მიაყოლოთ, აი გააქვთ ვიზა, არ გააქვთ, რომელ ქვეყანაში ხართ, მოკლე кейსი რო აღწეროთ, კითხვარისავით იქნება, იქ დაწერეთ, ჩვენ გადავავლევთ თვალს და ჩვენ თვითონვე შეგეხმიანებით. აგერ შოთა მადლობას გვეუბნება ამისთვის. დროებით ყველას გემშვიდობებით, 1 წუთში ისევ შემოვდივარ ლაივში.